ერთი უცნაური საკითხი. გინახავთ თუ არა თბილისში დაკუნთული ტიპები, დაკუნთული რუსი ტიპები, რუსეთიდან ტიპები, ხა მაინც და მაინც ეროვნებაზე რო არ ვილაპარაკო. ქალაქის ცენტრში, ცენტრის ცენტრში, აგრეთვე ვაკეში, საბურთალოზე, დიდუბეში, არ ვიცი სად, ან სხვა ქალაქებში, ზუგდიდში, ქუთაისში, ბათუმში, რასაკვირველია, თელავში შესაძლოა და ნამდვილად ყვარელში, რა ვიცი, სხვაგან, გორში. ტიპები, რომლებიც ერთის მხრივ გეგონება რომ არიან დროებითი ტურისტები, ანუ ჩამოვიდნენ ერთი კვირით არიან რომელიმე ძვირად ან ნაკლებად ძვირად ხირებულ სასტუმროში ოჯახებთან ერთად. და მეორე მხრივ შეიძლება წაგეფიქროს, რომ ისინი დროებითი, აი ერთკვირიანი, ორკვირიანი, ორი კვირით ჩამოსული მრები სულაც არ არიან, ტურისტები სულაც არ არიან. დაკუნთულები, კვლავ ვიმეორებ. მე მინახავს, მაგრამ არასოდეს ამ კუთხით არ გამიხედავს, არ შემიხედავს ამ საკითხისათვის, რამდენიმე დღის წინ ჩემი ერთი მეგობარი შემხვდა აქვე სახლთან კაფეში, რომელმაც ამაზე მიმაქცევინა ყურადღება და მითხრა, რომ მეო 90-იან წლებში ყოფილი სპეცნაზელი ვარო, სპეცრაზმში იყო. და მე შორიდან ვცნობ, ასე პირდაპირ წაიკითხავთ მაინც და მაინც, მაგრამ როგორც კი დავინახავ, ეგრევე ვხვდები, რომ ეს ტიპები, რომლებიც მოძრაობენ, ამგვარი ტიპები, რომლებიც მოძრაობენ, არიან სპეცსამსახურების კუნთმაგარი, ყოფილი ან მოქმედი, ყოფილი თანამშრომლები, არა სამოქალაქო სექტორისა სპეცსამსახურებისა, ხო? არამედ სწორედაც რომ სპეცნაზის, რუსეთის სპეცნაზის, სპეცრაზმის, სპეცნაზის, ომონის ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლები შესაძლოა უკვე თადარიგში მყოფები, მაგრამ შესაძლოა მოქმედებიც კი. უიმეთქი მე უთხარი ამ ჩემ ახლობელს, მე ამ კუთხით არ დამინახავს მეთქი, მაგრამ ნახე რამდენი არიანო მეორე მხრივ გავიმახვილა ამაზე ყურადღება. ამაზე სულაც არ გავაკეთებდი ახლა ვიდეო ბლოგს, უფრო სწორად არ გაგამახვილებინებდით ყურადღებას, რომ არა გაგიკვირდებათ და მერაბ მეტრეველის, ჟურნალისტ მერაბ მეტრეველის პოსტი, რომელიც თავის მხრივ მერაბ მეტრეველი აზიარებს შალვა პაპუაშვილის პოსტს და თავის კომენტარს თუ თავის სტატუსსაც ურთავს. მერაბ მეტრეველის პოსტი საინტერესოა, წაიკითხეთ, არა, მაგრამ მე ხლა უფრო შალვა პაპუაშვილის პოსტზე, ამ პოსტზე გავამახვილებ ყურადღებას და გიამბობთ და მერე უკვე გადავალ შალვა პაპუაშვილის სხვა პოსტზე. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე წოდებული ბანდიტია ეს პაპუაშვილი, სამწუხაროა, თორე რიგითი ქოცი რო იყოს, ხო? არც ერთ საკითხზე, არც ერთ მის სტატუსზე არ მიგაქცევინებდით ყურადღებას. შალვა პაპუაშვილი, მერაბ მეტრეველი ამას აზიარებს თავის მხრივ შალვა პაპუაშვილი, არ ვიცი სიმართლე გითხრათ, არ ვიცი ეს ვინ არიან, არ ვიცი მართლა არ ვიცი. ხო, ვიღაც რეპერების ვიდეო კლიპს, რომელშიც ეს რეპერები დასცინიან მათ, ვინც რუსებს ან პრორუსებს ან რუსეთუმეებს ან რა ვიცი, მსგავსი სიტყვებით მოიხსენიებენ მართლა პრორუსებს, რუსებს, რუსეთუმეებს და ასე შემდეგ. აქ მნიშვნელოვანი ის კი არ არის შალვა პაპუაშვილი როგორ ფიქრობ, არა ეს ტიპები როგორ ფიქრობენ, არამედ შალვა პაპუაშვილის ეთიკა და განსაკუთრებით ესთეტიკა. რა დაბალი დონის ამას აზიარებს შალვა პაპუაშვილი. ვიღაც ტიპები, არ ვიცი ვინ არიან, რომლებიც დასცინიან მათ თავის მხრივ, ვინც რუსეთუმეებად მოიხსენიებს მართლა რუსეთუმეებს, პრორუსებად მოიხსენიებს მართლა პრორუსებს და რუსებად მოიხსენიებს მართლა რუსებს, ქართულგვარიან რუსებს. და ეს ტიპები საეჭვო გემოვნების კი არა, საეჭვო გემოვნების არასწორი სიტყვა, მდარე ხარისხის და ძალიან დაბალი შემსრულებლო თვალსაზრისით მაგას მუსიკოსები მეთქი როგორ თქვა ახლა, მაგრამ მაინც ესენი გამოდიან და ჩვენ დაგვცინიან მარტივად რო ვილაპარაკოთ. მაგრამ ეს კარგი ერთი პრობლემაა, გამოხატვის თავისუფლება, შეუულიათ რაც შემოქმედების თავისუფლება, ხელოვნების თავისუფლება, სიმღერის თავისუფლება, მუსიკის თავისუფლება, ჯანდაბის თავისუფლება, გასაგებია რაც უნდა თვისუფლია თავისი ბაბლისთვის და მათივე გემოვნების საზოგადოების წარმომადგენელთათვის ეს შეიძლება მართლა მოსაწონი კლიპი იყოს ჯანდაბას, ჩემი თავი საბოლოო ჯამში დამცინოს თუ დაგცინოს რა პრობლემაა. მაგრამ შალვა პაპუაშვილი ესოდენ მდარე ხარისხის მუსიკალურ ნაწარმოებს, არასწორი სიტყვა, რაღაცა კლიპს რო აზიარებს,
ხო ეს თავისთავად პრობლემაა ხო არ შეიძლება რომ შალვა პაპუაშვილი არა სხვაგვარად ვიტყვი ხო არ შეიძლება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს წოდებულია ხო პაპუაშვილი ხო ისაუბროს ასე ვიცი რა ვთქვა აი კითხავებისაც არა აი რაღაც აი არ ვიცი იმ დონეზე გამართოს იმ დონის დისკუსია შემოიტანოს საზოგადოებაში რა დონის დისკუსიას არ ეპატიება მე რომლივე პროფესიას კი არ ვასახელებ და მით უფრო კი არ ვაკნინებ ხო არ ეპატიება ინტელექტის თვალსაზრისით ძალიან დაბალ ინტელექტუალურ ადამიანებს შალვა პაპუაშვილი ამით ადასტურებს რომ ამ ინტელექტის პატრონია ეს გემოვნება აქვს ამგვარი გემოვნება აქვს თავაზობს რა აი ამას ევროპულ მედიას გაცნობი ხარ ან ქვეყანა საერთოდ გაცდენი ხარ რუსეთში ნამყოფი ხარ ეს მოსწონს ანუ შალვა პაპუაშვილს ანუ პარლამენტის თავმჯდომარეს წოდებულს რაც ძალიან სამწუხაროა ცხადია იმიტომ რომ მე ესე ვიცი და ესე წარმომიდგენია ან ასე მინდა რომ იყოს რომ თუ ხელისუფლების წარმომადგენელი ხარ რომს გიწოდებდეს ვინმე ტაბლიაშვილი ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას შენ მას ინტელექტუალური თვალსაზრისით მაღალი დონის დისკუსიას უნდა სთავაზობდეს. შენ ტარო ქვია ხო იმას, კარტით კითხავობამდე არ უნდა დადიოდე. რაღაც შეთქმულების თეორიას არ უნდა სთავაზობდე, ეს ერთი უბედურებაა, მაგრამ რომ სთავაზობ, მაგრამ მეორე ამბავია, რომ შენი ინტელექტუალური დონე უნდა სცდებოდეს ფუცუდ გებუაძე ფულარიას, თუ მაინც ლიტერატურაზე უნდა ვილაპარაკოთ. ხო, აი, არ ვიცი, მე მაგალითად ვინ თქვა, ვინ დავასახელო, ქართველი მწერლებიდან საუკეთესო მწერალი სულ არ მგონია და არ არის რევაზ მიშველაძე, მაგრამ ფუცუდ გებუაძე ფულარიაზე უკეთესი მწერალია და რეზო მიშველაძეს, რევაზ მიშველაძის ნაწარმოების განხილვას მაინც უნდა გვთავაზობდე, იმ ინტელექტუალურ დონეზე მაინც უნდა იყო, აღარ ვლაპარაკობ, რომ უნდა იყო კლდიაშვილის, ნუ მიხეილ ჯავახიშვილის დონეზე, დისკურსი, რომელსაც ჩვენ გვთავაზობ, უნდა დისკურსი თუ დისკუსია უნდა იყოს სწორედ ამ დონის, აი მოდი ვილაპარაკოთ კლდიაშვილზე, მოდი ვილაპარაკოთ მიხეილ ჯავახიშვილზე, მოდი ვილაპარაკოთ არ ვიცი, დავით გურამიშვილზე, ვილაპარაკოთ, მოდი ილია ჭავჭავაძეზე, მოდი ვილაპარაკოთ და არა ფუცუდ გებუაძეზე. ეს არის ფუცუდ გებუაძიზმი, ფუცუდ გებუაძე ფულარიაიზმი. ეს რომ ვიცოდეთ. ეხლა ფუცუდ გებუაძე ფულარიას ყავს თუ არა შთამომავლები, არ ვიცი, ნუ მეჭხურებით მაინც და მაინც. დაბალი დონის ხელოვანი იყო, მწერალი იყო ის ცხადია, თუ მწერალი საერთოდ შეიძლება ერქვას რა და წერა ფუცუდ გებუაძე ფულარიამ. კი მაგ რაღაც წაკითხო, რაღაც კაპიტალი თუ რაღაც. ერთი წუთი ფუცუ გებუაძე ფუცუდ გებუაძე მოდი აქ სადარი მოახლოვდით ოქროს ბეჭედი ეს ამაკ წაკითხული ზაანახრობა ბებიაჩემმა მითხრა წაიკითხე ბებიაჩემს არ უყვარდა ალბათ მაგრამ ნუ რა ვიცი წაიკითხე წავიკითხე ეს ხო ფუცუდ ოქროს ბეჭედი რომანი აი მე რა წამაკითხა გრძნობათა ნანგრევებზე 1927 წელს დაწერილი არ წამიკითხავს გულახდილად ლაპარაკობ და ასე შემდეგ საბოლოო ჯამში ქალბატონი ფუცუ გარდაცვლილა 1969 წელს 91 წლის ასაკში. კარგი. მოკლედ ამ ამბავს რომ გავცდი და ჩამოვუყევი უკვე შალვა პაპუაშვილის ვებ გვერდს კი არა სოციალური მედიის გვერდს ეს რა არის ხალხო ეს ამასთან შედარებით რაც მე აღმოვაჩინე არის ჰეგელობა ჰეგელი არის შემოთავაზებული ამის სახით იმასთან შედარებით რაც მე უკვე აღმოვაჩინე შალვა პაპუაშვილი ბანდიტის სოციმედიის გვერდზე მას გაზიარებული აქვს ბაია პატარაიას სტატუსიდან სკრინი რომელშიც ბაია პატარაია წერს ძალიან გააბლატავდნენ რუსები აქ და ქოცებმა გააბლატავეს ისინი აგვისტოს ომის წინ რომ აქ რუს სამხედროებს ჩამოიყვან აქ იგულისხმება როგორც ჩანს მოფარიკავეები რომლებიც ჩამოიყვანეს აბათმა თუნდაც ნეიტრალური დროშის ქვეშ ასპარეზებ კომფორტ შეუქმნი მთავრობა ესაა პროვოკაცია რასაც საქართველოს უწყობ რა არიციან კოცნებამ რომ ხალხი ამას არ მოითმენს დასაკვირველი არ მოითმენს დასაკვირველი გააპროტესტებს იცის ეს კოცბანდამო და სპეციალურად გვიწყობს ამ პროვოკაციებს რომ მე ამ რუსი ღორების გამო ისევ ქართველი პატრიოტები დაიჭირონო ხო თუ რაღაც ლოგიკა არის ხო ჯაჭვი არის ეთახმები ეს ძალკეთება მაგრამ ეგ არ არის თავი
მოკლედ ბაია პატარაია შეგიძლია დაეთანხმო, შეგიძლია არ დაეთანხმო, მაგრამ ამბავი და მთელი სიმძაფრე ან ტრაგიზმი ამ ყველაფრის არის ის, რომ შალვა პაპუაშვილი რუსი, ჩაუწიოთ ხმას, შალვა პაპუაშვილი რუსი, ამას ურთავს აი ბაია პატარაიას აი ამ ხელა სტატუსს, ურთავს აი ამ ხელა, გაჩვენეთ? აი ამ ხელა თავის სტატუსს. და ნახეთ რას წერს. რა თქმა უნდაო, ეს ქსენოფობია რო ბაია პატარაიას წერილიო სტატუსიო. რა თქმა უნდა, ეს ევროკავშირის საელჩოს მიერ დაფინანსებული და წახალისებული ქსენოფობიაო. ანუ ამ რუს ხიად რომ ვთქვათ, ჰგონია რომ კიდე ჩაუწიოთ, ჰგონია რომ ევროკავშირმა ბაია პატარაიას მისცა $130, რომ ეს სტატუსი გამოექვეყნებინა, ეს წარმოუდგენია? ევროკავშირმა თუ რამ ფული მისცა ბოლო პერიოდში ძალიან ჭირს ბაია პატარაიას და მის ორგანიზაციას, მისცა კონკრეტულად რაღაც იმ საქმის, იმ პროექტში. ავხსნათ, აი თქვენთვის ავხსნათ პაპუაშვილის ფანებო. ბაია პატარაიამ დაწერა 25 გვერდიანი პროექტი თუ რამ ფული მისცა, რომელშიც ეს სტატუსი არ არის ჩაწერილი, ანუ ამ სტატუსს გამოვაქვეყნებო ბაია პატარაია არ ამბობს, ან ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია. ბაია პატარაია დამოუკიდებელი პიროვნებაც არის, მისი სახელით იწერება ეს სტატუსი, რომელიც ქსენოფობიური სულაც არ არის, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. და ევროკავშირს არანაირი ხელი, ფეხი და ცხვირი არ აქვს ამ სტატუსთან. დამოუკიდებელ პიროვნებას შეუძლია ბაია პატარაიამ ფეხბურთზე რო დაწეროს სტატუსი, ევროკავშირის დაფინანსებული იქნება? ბაია პატარაიამ ხელოვნებ ნახატზე რო დაწეროს, აი სახვით ხელოვნების ნახატზე, ხო, დაწეროს სტატუსი, აი მაგალითად თქვას, რომ ფიროსმანი არის ძალიან მაგარი მხატვარი. ან პირიქით თქვას, რომ ფიროსმანი სულაც არ არის ძალიან მაგარი მხატვარი, ფიროსმანი მაგარი მხატვარია, მაგრამ საბოლოო ჯამში ბაია პატარაიას აქვს უფლება, რომ თქვას, რომ ფიროსმანი არ არის კარგი მხატვარი. პირს მიაშკიეს სხვა შორის, რომ არ არის კარგი მხატვარი. ეს ევროკავშირის დაფინანსებული იქნება. მისმა ორგანიზაციამ სხვა პროექტში მიიღო ხერი, ხო? მიიღო თანხა და იმ სხვა პროექტის თანახმად არის ანგარიშვალდებული იმ დამფინანსებლის, ასე მაგალითად ევროკავშირის წინაშე. მაგრამ პაპუაშვილმა ეს მომენტიც გამოიყენა როგორც რუსმა თავდასასხმელად ევროკავშირზე. არანაირი რუსეთი ომს აწარმოებს, არ ამართლებს ქსენოფობიას, ამბობს შალვა პაპუაშვილი. ბევრ ქვეყანას უწარმოებია ომი და ბევრი დღესაც აწარმოებს, სადაც ადამიანები კვდებიან, მაგრამ ეს არავის აძლევს იმის უფლებას ეროვნებები გამოარჩიოს და ისინი ზიზღის ობიექტებად აქციოს და ახლა მე დაუბრუნდები ჩემს პირველ სიტყვას. აქ რო კუნთმაგარი ტიპები დადიან. იმათ რომ დავესხათ თავს ვერბალურად ცხადია. ხო და ვთქვათ რომ ეს რუსები არიან რუსები ხას უსვავ. ეროვნება რომ გამოვარჩიოთ, ოღონდ ჩვენ არ ვიცით საბოლოო ჯამში რუსები არიან თუ რუსეთის ფედერაციის სხვა ეროვნებების წარმომადგენლები, მოკლედ რუსებად რომ მოიხსენიოთ ბურიატები თუნდაც. ხო ან რა ვიცი, ტატარსტანიდან მოქალაქეები, რომლებიც ჩაბოვიდნენ რუსეთის მოქალაქეები არიან, რუსეთის ფედერაციის მოქალაქე. ეს ქსენოფობია იქნება? მით უფრო ქსენოფობია იქნება ქვეყანაში, რომლის ტერიტორიების 20% დაპყრობილი აქვს ამათ ქვეყანას და დანარჩენი 80%-ის დაპყრობაც რომ უნდა და შალვა პაპუაშვილი რომ ხელს უწყობს, ესეც ფაქტია. მე კითხვა მაქვს. იქნება თუ არა ეს ქსენოფობია? ოღონდ ხას უსვამს ვერბალური თავდასხმა სოციალურ ქსელში, როგორც ბაია პატარაია დაწერა სტატუსი, ან თუნდაც მიტინგზე, აქციაზე თუ რომელიმე ჩვენგანი გაუქანებს და დრუზავს რუსეთის მოქალაქეს, რუსს ან არარუსს. ხო, ეს იქნება ადმინისტრაციული ან სისხლის სამართლის დანაშაული. მაგრამ თუ ჩვენ პლაკატით გამოვალთ და ვიტყვით რომ რუსებო გაეთრიეთ, ამას არ აკეთებდა ზვიერ გამსახურდია და მერაპოსტავა, შალვა პაპუაშვილი ხო არ ღალატობს მარტო თანამედროვე საქართველოს, ხო, ჩვენს გენერაციას, არამედ ღალატობს წარსულსაც. დამეხსენი ჩრდილოელო რა მაქვს შენთან საზიარო, ეს ევროკავშირის აკაკის სიტყვებია. ხო, ევროკავშირი რომ არსებულიყო იმ პერიოდში, ან აკაკი არსებულიყო ამ პერიოდში და ეს დაეწერა. ეს იქნებოდა თუ არა მონათლული შალვა პაპუაშვილის მიერ აკაკი როგორც შეუვალი ავტორიტეტი, თუმცა მე მაჩნია რომ შეუვალი ავტორიტეტები არ არსებობენ ჩვენ სინამდვილეში, მაგრამ ამაზეც ახლა ევროკავშირმა დაგაფინანსაო, შეიძლება ეს მითხრან, ეს თქვან ჩემზე, არ ვამბობ, ჩათვალეთ რომ არ მithქვამს. აკაკი, რომელიც შეუვალი ავტორიტეტია, ამბობს დამეხსენი ჩრდილოელო რა მაქვს შენთან საზიარო. შალვა პაპუაშვილი ამ სიტყვებზე რა სიტყოდა, ან რა სიტყვის აკაკი რომ ჩვენი თანამედროვე ყოფილიყო და დღეს აი 2025 წელს დაეწერა თვით აკაკის ეს სიტყვები. აგრძელებს შალვა პაპუაშვილი ხო არ ჩერდება. მას ხომ ეს სიტყვიერი, ნახეთ როგორ ვამბობ, სიტყვიერი რუსული ფაღარათი აქვს, დიარეა აქვს ბოდიში, სიტყვიერი რუსული დიარეა აქვს. ნახეთ რას ამბობს.
ეს არის მინიმუმ ჩვენი ქართული მსოფლმხედველობა, ზოგად ევროპულის წესით ეს უნდა იყოს ბოლო 80 წელი მაინც, ანუ მეორე მსოფლიო ომს გულისხმობს. სხვა შემთხვევაში, რაც ჩვენომები გადაგვიტანია, რამდენსაც ჩვენი ჭირი ნდომებია, სიზღით და ბოღმით სავსე ერი უნდა ყოფილიყავით. ასეთი ერი კი 1000 წლეულებს ვერ გაუძლებდა. მე მაქვს კითხვა. დავით აღმაშენებლის თაბარ მეფის, გიორგი ბრწყინვალეს, მანამდე ლაშა გიორგის, რუსუდანის, დავით ულუს, დავით ნარინის სხვების და სხვების როსტომის არა როსტომ მნიშვნელობა აქვს დავით ვახტანგ გორგასალის მანამდე ბაგრატ მესამისა და ასე შემდეგ იმ პერიოდში ქალაქის და მაინც თბილისის არ გულისხმობ საქართველოში რომ ესეთ იოლად ევლოთ სპეცსამსახურების წარმომადგენლებს იმ ქვეყნებისა, რომლებიც სხვადასხვა პერიოდში იყვნენ ჩვენი ისტორიული და ჩვენი იმ მომენტის მტრები. რომ გევლოთ თურქ-სელჩუკებს, მონღოლებს, არაბებს, სპარსებს, თურქებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმ პერიოდის მოქალაქეს ესე უნდა ქსენოფობია იქნებოდა თუ არა, თუ ძალიან ლიბერალურად შემოუშვებდნენ იმ პერიოდის სპეცსამსახურებს. ვიხმარ ახლა ამ სიტყვას, მაგრამ მაინც იმ პერიოდის ასე თუ ასე მაგალითად თურქეთის ან თურქ-სელჩუკთა ან არაბთა ან მონღოლთა წარმომადგენლები რომლებიც სულაც არ არიან მშვიდობიან აქ არავინ არ ერჩის ეგრა მაგის პასუხია რუსეთის მშვიდობიან მოქალაქეებს აქ ბაია პატარაიას წერს და ყველანი ვწერთ ამაზე ამასთან დაკავშირებით რომ ლაპარაკია რუსეთის სპეცსამსახურების წარმომადგენლებზე რომლებიც ხან ერთი ეგიდით შემოდიან ბოფარიკავეები არიან თუ სხვა სპორტსმენები ხან მეორე ეგიდით შემოდიან და ხან სულაც არ სჭირდებათ ამ ეგიდით შემოსვლა უბრალოდ დაიარებიან როგორც აკითხარით ჩემმა ერთმა ახლობელმა მიმაქცევინა ყურადღება ქუჩაში ყაზბეგის გამზირზე თუ დედაქალაქის ცენტრში ეს კუნთმაგარი ტიპები დადიან ბრეტელებიან ეგრეთ წოდებულ შევარდაძის მაისურებში და ესე აქეთ-იქით იმზირებიან და ნებისმიერ წუთს ნებისმიერ მათგანს ნებისმიერ 200-ულს, 100-ულს, 500-ულს, ხო? ნებისმიერ ბევრი არიან ისინი შეუძლიათ არიონ ვითარება საქართველოში ამასთან დავამატებ რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაცია და ეს ობიექტური რეალობაა რა გინდა რა გზებით ხან ქართველების გამოყენებით და ხან ქართველების გამოყენების გარეშე ისინი სოფლად თუ ქალაქად ყიდულობენ უძრავ ქონებას აი ეს ტიპები რომლებიც არიან კვლავ ვიმეორებ სპეცსამსახურების თანამშრომლები და კიდევ ერთი კითხვა ლილუაშვილმა არ შეამოწმა ლილუაშვილის სამსახურმა სუსმა როცა ლილუაშვილი იყო ხელმძღვანელი სუსისა არ შეამოწმა ახლა ანრი ოხანაშვილის სამსახური განამარტო არ ამოწმებს განამარტო ვერ ამოწმებს არამედ არ ამოწმებს კიდეც იმიტომ რომ ანრი ოხანაშვილი რუს ისევე როგორც პაპუაშვილი რუს სურს რომ ესენი იყვნენ ბევრი რამე რომ იყოს რომ აირიოს ვითარება ეს არის ანალიზი ბატონებო და არ არის ეს ფაქტი იმიტომ რომ ფაქტი ხელჩასაჭირი როგორც ასეთი არ მაქვს განავაგრძოთ პაპუაშვილი რუსის სტატუსის კითხვა ესე იგი ხო და მტერი იმ პერიოდში მტრები თურქ-სელჩუკების სპარსები რამშვილობა აქვს მონღოლები იოლად მოისეირნებდნენ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, მაშინ როცა ცხელი ომის ფაზა იყო, ეგრეთ წოდებული ქსენოფობია, თუ მაინც და მაინც ამას ქსენოფობია უნდა ვუწოდოთ და მე არ მაქვს პრობლემა, ეხლა ესე გეტყვით, დაგუძახოთ თუ გნებავთ ქსენოფობია. ტრის მიმართ ქსენოფობია ეწოდება თუ არა იმ დამოკიდებულებას, რა დამოკიდებულებაც აქვს რიგით მოქალაქეს ტერი სახელმწიფოს მოქალაქის მიმართ, რომელთან დაკავშირებითაც არსებობს საფუძვლიანი ეჭვი არა დადასტურებული ინფორმაციების თაობაზე, რომ ისინი არიან სპეცსამსახურების თანამშრომლები, ყოფილები თუ ახლანდელები და შესაბამისად, არც თურქ-სელჩუკების, არც მონღოლების, არც არაბების, არც სპარსების და არც არაბის დროს ასე იოლად საპარპაშო ფეხსალაგად გამხდა ფეხსალაგი არ იქნებოდა მათთვის საქართველოს მიწა თუ ვიქნებით ობიექტურები და რუსებისთვისაც არ იყო, აი აჯანყებები იყო, მაგალითად 1874-75 წლამდე, 90-იან წლებამდეც უკლებლივ ყველა ქართველს, ვინც აჯანყდა, იმერეთის აჯანყებას გავიხსენოთ, კახეთის აჯანყებას, შეთქმულებას გავიხსენოთ, ჩაშლილი 1832 წელს მეტწილად კოლაბორანტი ქართველების მხრიდან ხალდემდე ჩამოვიდეთ და რაც გდებავთ ის დავურთოთ შიგნით, ხო? გეკითხებით, ამათ მოიხსენიებდა თუ არა შალვა პაპუაშვილი ქსენოფობებად 20 წუთი გავიდა ესო ხელი და ტიელი და შალვა პაპუაშვილი რუსზე ლაპარაკობ ისე რომ ბოლომდე არ ჩამიგითხავს მისი კოლაბორანტული სტატუსი.
ამიტომ არიან ეს NGO-ები გაგზელებს რუსი ქართული საზოგადოებას აცდენილნი. ამიტომ არის ის სიზღი, სიზულვირი, შუღლი და მტრობა, რომლითაც ისინი დღეს ქუჩებში დაიარებიან ასე უცხო და მიუღებელი ჩვენი საზოგადოებისათვის. ჯერ ერთი ამაზე ვილაპარაკოთ სხვა დროს, მაინც და მაინც. ხო, ვის მიმართ აგზიზღი და მიაქციეთ ყურადღება თქვენივე თანაგუნდელებს, რომლებიც ამა თუ იმ ქვეყანაში მგზავრობენ, პეგასუსის თუ არა მხოლოდ პეგასუსის რეისებით და როგორი ურთიერთობა, როგორი დამოკიდებული, როგორი ემოცია აქვს საზოგადოებას სწორედ მათ მიმართ, სწორედ ზიზღისა. მეორე ამით ადასტურებს შალვა პაპუაშვილი კიდევ ერთს, რომ რუსები მისაღებები არიან, რუსები აქ. რუსეთის მოქალაქეები აქ დროებით თუ სამუდამოდ ჩამოსულები. ხო? მაგრამ აი ბაია პატარაიები და ბაია პატარაი ამ შემთხვევაში კოლექტიური სახელი, ანუ ოპონენტები ქართული რუსული ოცნებისა მიუღებელნი არიან ისინი. ზიზღიო, დიახ, ზიზღი რუსების მიმართ გაუმართლებელია და ზიზღი ბაია პატარაიების მიმართ გამამართლებელია, ახსნადიაო, ამბობს პაპუაშვილი. ქსენოფობიის მიზანი ზიზღის გაღვივება და ძალადობის წაქეზებაა. ვერ გავიგე ზიზღი ხო აქვს საზოგადოებას ბაია პატარაიას მიმართ და ესე იგი ეს საზოგადოებას ყოფილა ჰომოფობი, ქსენოფობი თუ რაღაცა ბაია პატარაია ფობი, ხო, ოპონენტ ფობი, ხო? ესე გამოდის. ყველას გვახსოვს ამავე NGO-ების ქსენოფობიური კამპანია 22 წელს, მაშინ საქმე იქამდე მივიდა, რომ ვიღაცამ ჭავჭავაძის გამზირზე სლავური გარეგნობის ქალს, რომელიც შემდეგ აღმოჩნდა, რომ წლების საქართველოში ცხოვრობდა, თქვა ესროლა, დედა, ეს რა მომხდარა? უბრალოდ ჩემი მკალცხადია, თუ ასეთი რამე მოხდა, უბრალოდ არ მახსოვს. ეს რა მომხდარა ხალხო? მეტროში ათრიეს უკრაინაში. კარგით, უკრაინა არ მოგწონთ, მაინც და მაინც არ არის კარგი მაგალითი. ხო? ისინი ვინც არიან სლავური გარეგნობაზე არ არის ლაპარაკი, ვინც საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ ღია დაფიქსირებს და ესენი არიან ბევრი უკვე თბილისშიც, ბათუმშიც მოჯდნენ, აჟილის, ესე ქვია რუსულად, ხო? გაიდგეს ფესვები. და არც ქართულად ემსახურებიან ამაზე აღარ ვლაპარაკობ. ზიზღს ქართული სახელმწიფოს მიმართ გამოხატავენ, ისინი მასპინძლად გრძნობენ თავს ბათუმში, თუ არა ერთად ჩავიდეთ. აი, გამოეთრეს პაპუაშვილი, გამომიაროს თავისი რა მანქანაც ყავს, ჩავუჯდები და ერთად წავიდეთ ბათუმში ნებისმიერ კაფეში, აი პირველი რენდომ რომელი კაფეც იქნება საღამო ხანს, შევიდეთ რუსულ კაფეში, რა დამოკიდებულება ექნებათ, რა დამოკიდებულება აქვს, თქო ჩვეულებრივად ეცვას ხა ის რაღაც გალსტუკით ნუ გამომეპრანჭება და გამოგვეცხადება და ნუ აჩვენებს მისი დაცვა წინასწარ ჯგუფი კი არ უნდა წავიდეს და კი არ უნდა გააფრთხილოს რუსები, რომ პაპუაშვილი მოდის, ეს რუსი საბოლოო ჯამში თქვენიანიო. რა თქმა უნდა, ამ პროევროპული ქსენოფობიის ახალი ტალღის მიზანი ზიზღის გაღვივება და ძალადობის წაქეზებაა. პროევროპული ქსენოფობია. სრულიად ახალი ტერმინის შემოტანა უნდა რუსს. და რუსი რატომ არის ისინი დამატებით ამ ტერმინებს, ამგვარ ტერმინებს დუგინები ხმარობენ, ისინი ამბობენ, რომ არსებობს პროევროპული ქსენოფობია, რაც არ არსებობს ევროპა ჰორიზონტალური სივრცეა ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული, მაგრამ ეს აზიზღებს. და კი ამიტომაც არის, გულახდილად გეტყვით, აი, რომ შევიდეთ პაპუაშვილის 506 კომენტარია, ყველა ტროლია? არა. თავს ვიტყუებთ ჩვენ. ტროლი არის 10%, 50 ბოტი არის მეორე 10%, მეორე 10%, დანარჩენი 400 ტიპი. ხო? არის რეალური ადამიანები, რომლებიც ნახეთ რას წერენ. გაუბედურებულია ეს ქვეყანა ამათი ტვინთა რეცხვის გამო. ბაია პატარაიას კომენტარი შემხვდა პირველი და ამას არა აქვს. ხო? ნუ აბლატავებთ ნაცჯოქს. მიუჩინეთ ადგილი, სადაც ეკუთვნით. მეორე კომენტარი, აი რენდომ ესე რამდენდე უნდა უსპიროთ ამათ პროვოკაციულ გამონათქვამებს ისმინოთ. ხო? ეს უკუღმა ტვინჩადებულები. მესამე, აი რენდომ ვიღებ, ხო? მიზეზებს ეძებს ეს ამრევი, ანუ ბაია პატარაია. და ბოდიში შეურაცხყოფელი სიტყვა ბაია პატარაიასადმი, რომელიც მე არ წავიკითხა, რა დღეშია დაუხშეთ სალაპარაკო ღრუ. და კიდევ აი რენდო აღვივებს შალვა პაპუაშვილი. და ის აღვივებს იმის გამო, რომ ვითომ არის ტოლერანტი, ვითომ არის ყველა ეროვნების მიმართ, ერისა და ეროვნების და სახელმწიფოს მიმართ ლოიალურად განწყობილი, ის აღვივებს ქართველთა შორის შუხს და იწვევს განაპირობებს სამოქალაქო დაპირისპირებას, თუნდაც ვერბალურ საქართველოში, რაც გრძელდება. ჩემი აზრით კიდევ ერთი რენდომ წავიკითხოთ, აი სკროლავ, აი ნახებ, სკროლავ და ბაია პატარაია არის დამნაშავე, ქსენოფობი, უნდა პასუხი აგოს ყველაფერზე, არა და თვითონ ებრძოდა ქსენოფობიას. გვარის მიუთითებს მაგისი, თუ რამდენად პატარაა, ფიზიკურად არ გულისხმობ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე აღარ განვაგრძობ, თუ განვაგრძობ არც ვისი სიმართლე გითხრათ, პაპუაშვილი რუსის
სტატუსი ერთი აბზაცი დამჭა პრინციპში პროევროპული ქსენოფობიის ახალი ტალღის მიზანი ზიზღის გაგვივება და ძალადობის წაქეზება არადა ზიზღი აქვთო ჩვენიანებს თქვენს მიმართო და ვერ გავიგე თუ თქვენი ზიზღი სწორია ჩვენი ზიზღი სწორი არ არის თუ მაინც და მაინც ეს სიტყვა უნდა ვიხმარო და რა თქმა უნდა ევროკავშირის საელჩობის ინდან ფინანსებლების ქსენოფობიას არც დაგბობს და არც გაებიჯდება ეს არ არის ევროკავშირი ბაია პატარაიას ეს სტატუსი ისევე როგორც ნებისმიერი ჩვენგანისა ვინც იღებდა მე აღარ ვიღებ მქონდა 15 წლის წინ დაახლოებით გრანტი და ბოლო გრანტი იყო დაახლოებით 15 წლის წინ ამ ხელისუფლების პირობებში თუ არა არც მახსოვს ხო შეიძლება ამ ხელისუფლების პირობებში ის პრინციპში ხო მაგრამ ამ მნიშვნელობა ვიღაცები ხო იღებდნენ და ეხლა გართულებულია და იღებენ გრანტს ეხლა ძლიერი არასამთავრობო ორგანიზაცია არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია საელჩო ევროკავშირის შეერთებული შტატებიდან არ ამნიშნულობა არ იხდის თანხას სტატუსებში ეს მე მინდა რომ ამ ავუხსნა არა პაპუაშვილს არამედ მათ ვისაც პაპუაშვილი აბოლებს ისინი ხდიან პროგრამაში ადამიანის უფლებათა დაცვა იურიდიული კონსულტაცია სხვა შემთხვევაში რაღაც დევნილთა უფლებები სხვა შემთხვევაში ასე მაგალითად რა ვიცი ჯანდაცვის რომელიმე პროგრამა უპატრონო ძაღლების მნიშვნელობა არა ბუნების წია უამრავ ბუნების ამბავი ხო რაღაც ფლორა ფაუნა ამაში ხდიან და არა სტატუსში და პაპუაშვილი ტყუის და არის მატყუ არა როცა ამას გეუბნება 25 წუთი გავიდა ჯანდაბა ჩემითავი ხო დაგბობს და არც გაემიჯნება ევროკავშირის საელჩო ხოლო ბრიუსელის პრესპიკერი იტყვის რომ ეროვნების გამო ვინმესთვის ღორის წოდების ქსენოფობიად მოხსენება დეზინფორმაცია რა დაუშლის და კიდევ ერთი შეტევა სწორედ ბრიუსელზე ახლა უკვე რანგიც ასწია შალვა პაპუაშვილმა რუსმა ეხა ჩვენ გვაქვს არჩევი ბატონებო და მეგობრებო ჩვენ გვჭირდება ამგვარი დე-ფაქტო მთავრობა თუ ეს ამგვარი დე-ფაქტო მთავრობა კინწის კვით უნდა გავაგდოთ სახლში და ასარჩევი გვაქვს კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა 100%-ია 100,000 დაახლოებით რუსია შემოსული და დამკვიდრებული ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, თელავში, გორში, რამმნიშვნელობა აქვს უგდიდში, სადღაც ბევრი და სადღაც ნაკლები. ჩვენ ეს ყველას აქ ერთი ცხვირი და ორი ყური. ზოგი არის ლამაზი, ზოგი არის უფრო ლამაზი, ზოგი არის მახინჯი. ამიტომ არა აქვს მნიშვნელობა ახლა ვიზე ვილაპარაკებთ, ხო? რუსეთის მოქალაქე. ზოგი არის რუსი და ზოგი არ არის რუსი ეროვნებით, მაგრამ რუსეთის მოქალაქეა. არც ერთი მათგანი საქართველოს სუს ანუ პაპუაშვილის თავრობის უწყებას არ შეუმოწმებია ჩვენ ვერ გავარჩევთ ცხვირა პრეხილობის გამო რომელი არის შესაძლო აგენტი რომელი არის ჰიბრიდული ოპერაციებით დაკავებული საქართველოს წინააღმდეგ ჰიბრიდული ოპერაციებით და ასე ვერ გავარჩევთ ეს არ ნიშნავს რომ ყოველ მეორე კი არა ნებისმიერ მოქალაქეს რუსეთისა რომელსაც კუჩაში შემოხვდებით ხოლმე მიუვარდეთ თავში ურახულოთ რა საკვირველია არა მაგრამ ჩვენ ზოგად ტენდენციაზე უნდა ვილაპარაკოთ რომ ეს არის ჩვენთვის დამღუპველი და რუსეთი მათ 1%-ს 100,000-ია 1000 კაცს, მათ 0.5%-ს 100,000-ია 500 კაცს გამოიყენებს იმისთვის, რომ აქ მოაწყოს პროვოკაცია და ჩვენ მართლა ჩაგვთოს ამ საოს შინელ დაპირისპირებაში რუსეთის ფედერაციასთან და გაამართლოს მერე ოკუპაცია. ეს რომ ვიცოდეთ მაინც. ესენი სპეციალურად აკეთებენ ამას. ესენი რომ შემოხავთ რუსები და არა მხოლოდ ტურისტები ან მუდმივად თუ დიდი ხნით დამკვიდრებულები, არამედ სპეცსამსახურების თანამშრომლები, რომლებიც ზოგი რა ეგიდით და ზოგი რა ეგიდით 28 წუთი გავიდა, შემოდიან აქ და რაღაც სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობენ, რაღაც კულტურული ღონისძიება აქვს. შეიძლება იმღერიან მაგალითად მღერიან კულტურულ ვისოცკის სიმღერებსაც, ხო, რა პრობლემაა საბოლოო ჯამში ბათუმში ესე არ მღერიან, მაგრამ მაინც თეორიულად წარმოვიდგინოთ, ანუ ვისოცკი რატომაც მათ რეპერტუარში არ ჩნდება, მაჩნდება და რატომღაც აჯდება ვისოცკის რეპერტუარი მათ გემოვნებაში. მაგრამ უმრავლესობა მათგანი არის სწორედ სპეცსამსახურების თანამადგენელი და ჩვენი ვალია და მეხსენი ჩრილოელო ანუ აკაკის სიტყვები ვთქვათ. და შალვა პაპუაშვილი ღიად უნდა ვთქვათ, დამოუკიდებლად იმისა, რას იბჟოტიალებს ის სტატუსებში და რა მდარე ხარისხის კლიპებს გააზიარებს, ხო? შალვა პაპუაშვილი არის რუსი, ეს უნდა ვთქვათ ღიად და ეს უნდა ვთქვათ სულ. თუ გამომივლის ეგ რა მაგის პასუხია. ეს ტელეფონი მაქვს, ბოდიში ერთს შეიძლება არა მაქვს და თუ ისა მაქვს, მე მივწერ ახლა. პაპუ არა მაქვს. აი ლათინურად ხო არის ერთს ბოდიში. პაპუ არა მაქვს. დაურეკავდი და ვეთყოდი. ალო, შალვა. ბატონო შალვა კი არა, შალვა. გამომიარე, აი ყაზბეგის ისიან შენმა სპეცსამსახურებმა, გამომიარე, ერთად წავიდეთ თბილისში თუ გინდა საღამოს თუ ბათუმში გეზარება მაინც და მაინც
და ნებისმიერ რუსულ კაფეში შევიდეთ და გაჩვენებ რამდენად ქართველ მოძულეები არიან უმრავლეს შემთხვევაში კი არა სულ ის დამსწრეები სტუმრები რომლებიც არიან ამ კაფეს სტუმრები ბოდიში შურდალისთვის ვეუბნები რომ კაფის არასოდეს არ თქვათ კაფე თქვით კაფეს რუსაფრენობაში ჩართვავთ ხოლმე ანუ სახელობითი მოთხრობითი ნაცაობითი ბიცები და ასე შემდეგ ხო ბიცები ნაცაობითი რომ ჩასვათ კაფეს თქვით კაფეს და ისე გამომიერეთ ვიწავიდეთ და გაჩვენებ ოღონდ ისა გალსტუკი არ გეკეთოს ნამდვილ რუსო შენა და გავთიშეთ 30 წუთიც ამოიწურა ნახვამდის